Gorel on you are. We were not the one. Away! ეხლა საჭესთან ვარ და მერე გამოგირეკავ. თბილისი, მეტეხის პლატო, უბერებელი მდინარე მტკვარი, პურის მოედანი ძველი თბილისის სურნელს რომ მოაფრქვევს. Ак ойлтус халхбролуба. Ეს არის ადგილი, რომლის ერთ მტკავილ მიწაზე ერთმანეთის მხარდამხარ დგას სინაგოგა, მეჩეთი, კათოლიკური და მართლმადებლური ეკლესიები. სადაც საუკუნეების მანძილზე ლოცვებს აღავლენდნენ განსხვავებული რწმენისა და რელიგიური მიმართულების ადამიანები. ძველი თბილისი ყოველთვის ითვლებოდა მსოფლიოს რელიგიათა პატარა სიმბოლურ ცენტრად. ამ ისტორიულ უბანში გაიზარდა ჩვენი ფილმის გმირიც, რომელმაც თავისი ცხოვრების წესად ტოლერანტობა აირჩია. შენ გიბღერი ჩემო თბილის ქალაქო, საქართველოს გული ვარუზე როგორ გელაპარაკო, თვითონ სიყვარული ხარ. მე ცხობ შენი სილამაზის ვონა, ჰავა როგორ არ გაქარ. საქართველოს სილამაზე მშვენება, ჯამლე ხუხაშვილი, საპატიო თბილისელი, რომლის ისტორიაც რამდენიმე ათეული წლის წინათ დაიწყო. იყო სირთულეებით და გამარჯვებებით აღსავსე ცხოვრებისეული გზა. გზა სოლოლაკიდან ოლიმპიურ ჩირაღდნამდე. დაიბადა 1954 წლის 13 აპრილს. თბილისის 39 საშუალო სკოლის დამთავრების შემდეგ მისაღები გამოცდები ჩააბარა სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტის მანქანათმშენებლობის ფაკულტეტზე. პარალელურად კი სწავლობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე. სპორტული ცხოვრება დაიწყო ძმის, ირაკლი ხუხაშვილის გავლენით, რომელიც ხუთ სახეობაში იყო სპორტის ოსტატობის კანდიდატი. ჯამლეთი დადიოდა კრივზე, შემდეგ კი ჭიდაობით და ფეხბურთითაც დაინტერესდა. ყველაზე დიდხანს ხელბურთს თამაშობდა. სამი თვის განმავლობაში თბილისის ბურევესტნიკის გუნდშიც კი იყო, სადაც ვარჯიშობდა ქართული ხელბურთის კორიფეებთან ერთად. ჯამლეთი იყო თბილისის ჩემპიონი ჭიდაობასა და ფეხბურთში, აგრეთვე სტუდენტთა შორის საბჭოთა კავშირის ჩემპიონი ხელბურთში. მოგვიანებით აქტიურ სპორტს გამოეთხოვა და სპორტული კომენტატორობა დაიწყო. ოტე მახარაძე იყო მისი მასწავლებელი და გზის გამგლები. ჯამლეთს გადაცემები მიჰყავდა საქართველოს ტელევიზიითა და რადიოთ იმ დროს, როცა იქ მუშაობდნენ ისეთი კორიფეები, როგორებიც ეროსი და კოტე იყო. ჯამლეთი უკრაინაში, ზაპოროჟიეში მიფრინავს საფეხბურთო რეპორტაჟის წასაყვანად. ჩათვლემილ ჯამლეთს საშინელი გრუხუნი მოესმა. თვალები რომ გაახილა, ამაზრზენი სანახაობა დახვდა. მხოლოდ თვითფრინავის უკანა მხარეს მსდომები გადარჩნენ. მაშველებმა სახსალამათი ხალხი რომ გამოიყვანეს, ჯამლეთი უკან შებრუნებას ლამობდა, ფეხსაცმელი დამრჩაო.
ჩემპიონატში გრძელდება. საფეხბურთო მდგომარეობა ჯვანია. შემდეგ დარასელია. ტიფიანი. შეიძლება დაგვრა. მოგვიანებით უკვე გამოცდილი კომენტატორი მწვრთნელის პროფესიით დაინტერესდა. სწავლობდა კიევის მწვრთნელთა აკადემიაში. გაიარა სანქტ-პეტერბურგის მწვრთნელთა უმაღლესი დაოსტატების კურსები და მუშაობა დაიწყო ნორჩი დინამოელის საკალათბურთო სკოლაში. გიორგი ავალიშვილის, ლევან ინწკირველისა და ალექსანდრე კილაძის ხელმძღვანელობით ნორჩი დინამოელი გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი კალათბურთში. გამარჯვებულთა შორის იყვნენ ჯამლეთის შვილი მიშიგო და ძმისშვილი გია ხოხაშვილებიც. სწორედ მიშიგოს თაოსნობით, რომელიც კარგად გრძნობდა ქართველი და ებრაელი ხალხის მეგობრობის ძალას, დაიბადა იდეა შექმნილიყო საკალათბურთო კლუბი მაკაბი, რომელმაც მოგვიანებით უმაღლეს ლიგაში დაიმკვიდრა ადგილი. 1968 წელს თბილისის დინამოს ჭაბუკთა ნაკრები გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი. მისი მთავარი მწვრთნელი იყო ჯამლეთი, რისთვისაც მას მიენიჭა სპორტ საზოგადოება დინამოს წლის საუკეთესო მწვრთნელის წოდება. ჯამლეთი ერთ სეზონში ვიზდებოდით, იტალიური ეზო იყო და ყველა ერის ბავშვები ერთად თამაშობდი და აზი არ ვიყავით ჯერ ისე იმდენად ერთად ვიზდებოდით, რომ არ ქონდა არაფერი გძნობა და არაფერი და ერთ მშვენიერ დღეს მოდის ჩემი მეგობარი ეზოში, მეგობარი ეზოში ერთად გადადილი მერი და მოაქვს პატარა წერილი ჯამლეთისგან, რომ ევა შენ მიყვარხარ და უნდა შემხვდე. ძალიან გამეკვირდა, იმიტომ რომ სულ ერთად ვიყავით, ერთად ფეხბურთს თამაშობდით, კალათბურთს და ასე შემდეგ. ავდა მეგობარი შოთა შანიძე, რომელიც არის მხატვარი და ჩვენი ოჯახის მეგობარი კი არა, ბავშვობის მეგობარი და შოთასთვის მე მგონი მუზავარ და ყოველთვის შოთა ყველა ნახატში პატარა ადგილი მაინც მიკავია, სადღაც ვარ მაგის ნახატებში. ხო და შოთა მოვიდა და მამაჩემ სთხოვა, რომ ისაო ბატონო მიშა, შეიძლება ევას დახატვა მინდაო და ფაჯარასთან დავჯდებ, იმიტომ რომ შუქი მოხდესო. შოთა მოაწყო თავის მოლბერტი, საღებავები მოიტანა, მე დავიკავე ჩემი ადგილი და უცბად მესმის ხმა. რაღაცა დიდი მანქანა მოდის, დიდი ბრახუნით, ასეთი რიხინით, ამ წეზე ზის ჯამლეთი და აიწია SSD ხმაურით ეს რაღაცა ამ წე და ჯამლეთი იყურება ფანჯარაში. ესე იგი საათნახევარი ყოველ დღე მხატავდა ამ არდადეგების დროს შოთა შარიძე და ყოველ სიანზე ჯამლეთი იჯდა ამ წე კანზე. ჯამლეთთან შეხვედრა ეს იყო ტაბუ, იმიტომ რომ არ უნდოდა ჩვენ ოჯახს ჯამლეთის ოჯახთან შეერთება, რატომღაც არ მოწონდათ, არ ვიცი რატომ, ნუ ესეთი სიტუაცია იყო. ერთხელ ბიძაჩემი მიდიოდა გაგრაში თავის ოჯახთან ერთად და გადაწყვიტა ჩემი წაყვანა. მოვეწყეთ კუპეში და უცბად ხედავ ჯამლეთმა გაიარა. ნუ ბიცოლა ჩემი ცოტა ცუდად ხედავდა და ეს ევა მე მგონი ჯამლეთი, არა მე ვთქარი როგორ გეკადრება ჯამლეთს აქ რა, დაიძრა მატარებელი და წავე. წავედი და ჩვენუბანში ცხოვრობდა ერთი ბიჭი, რომელსაც მართლა მოვწონდი. ხო და უცბად ის მე სოსო ერქვა სახელად და მოდის და ევა ერთი წუთი გამოდიოდა, ბიცოლა ჩემი ამას იცნობდა. გავედი და ეს წერილი ჯამლეთმა გადმოწა ჯენტვისო. წავიკითხე რომ ევა მე მატარებელში ვარ. გამოდი ტამბურში. გავედი ტამბურში და ხედავ ჯამლეთი დგას ასე დაჭიმული მიდი კუნთებით და მეღოდება და მიდიხარ. ხო და იცოდე წესიერად მოიქეცი იქაო სადაც მიდიხარო და ეხლა მე მცხეთამდე გაგაცილებდი და დაგემშვიდობებიო რა. ხო მე ხელი გავწოდე, ხო ჯამლეთ ნახვამდის, კარგად იყავი. ვაიმე ჯამლეთ გაიხედე ფანჯარაში, მოვიხედე ასე და უცბად ჯამლეთ ლოყაზე მაკოცა. როგორ მოიწინეს თებმა ჩქარა ჩამოწვება ბინეთი, ხდება ყველაფერი, ხდება ხდება ერთგულების ხიდი, ხდება ყველაფერი, ხდება ირგული ხავსი ადამიანები, მაგრამ სიყვარული რჩება და ეს სიყვარული მღერის ციცოცხლე მღერის.
ზე. დინამოთა გუნდის კაპიტანს მოუწია ახლა მეგობრის შეცდომის გამოსწორება თავაძე და სულაქველიძე. ყოველნის ცენტრი დავით ხიფიანი, რომელსაც დაძებს ფეხდაფეხ სტაფლიუ, შეზღუდვები ვიცით, და წინ შენგელია მარცხნივ მარჯვნივ გუცეევი. კარგი თამაშობენ თბილისელები. გუცეევი თამაშგარე მდგომარეობაში იმყოფებოდა, სწორად მოიქცა ახლა. კოსტავა რომ არ გადააწოდა. სვანაძე. გუცეევი. სულაქველიძე. ეს მოხდა შეხვედრის 24 წუთზე. ნახეთ განმეორებით. გუცეევმა ჩამოაწოდა მაღალ ნახტომში თენგიზ სულაქველიძემ ზუსტად დაარტყა თავის და ანგარიში გახდა 1-0. ეს ბურთი გაიტანა თბილისელთა მერვე ნომერმა თენგიზ სულაქველიძემ. გუცეევი, სულაქველიძე და ფეინორდის გუნდის კარის ბაზე. 1994 წელს შეიქმნა საქართველოს ნაკრები კალათბურთში, რომელმაც მომდევნო წელს პირველად ევროპის საკვალიფიკაციო ეტაპზე იასპარეზა. გუნდის მწვრთნელებად დაინიშნენ ბესიკლი პარტელიანი და ნოდარ ქორქია. გუნდის უფროსი კი თავად ჯამლეტი გახდა. მან პირველმა გამოსცა გაზეთი კალათბურთი პლუს. ბიზნესმენ ბადრი პატარგაციშვილის დახმარებით დააარსა ბავშვთა კალათბურთის უფასო სკოლა, სადაც 300-მდე ბავშვი ვარჯიშობდა. ჯამლეტმა ქართულ კალათბურთს აღუზარდა ვლადიმერ სტეფანოვი, პირველი ქართველი ლეგიონერი კალათბურთელი, რომელმაც NBA-ში ითამაშა. აგრეთვე მისი აღზილია გიორგი შერმადინი, რომელმაც ორჯერ მოიგო ევროლიგის თასი კალათბურთში. ჟერმადის უცხოეთშია და გიო, ესე იგი ვიცი რომ გააკეთე 17 ქულა და იყავი საუკეთესო და მე მაინც მოხსნები ცოტა მეცოტაება 6 მოხსნა ჩემთვის ის არ არის რაც საჭიროა მითხოთ ეს რომ ჟენიცი რომ ევროლიგის ორგზის თასის პოგერის სახელი დაკვება და თან მე რა კლუბებში ბიჭო პანატინაიკოსი ოლიმპიაკოსი სადაც უნდა იყო შენ უნდა იყო ლიდერი ჯამლეტის ყველაზე დიდი სიმდიდრეა მისი ოჯახი, მეუღლები, შვილები და შვილიშვილი. ჯამლეტ ხუფაშვილი, საქართველოს დამსახურებული ჟურნალისტი, კოტე მახარაძის სახელობის პრემიის პირველი ლაურეატი, დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის საპატიო პროფესორი და ფაზისის აკადემიის აკადემიკოსი. ირსების ორდენის კავალერი. ო, მიშკა, გი, ბაბაჯა, გი. კი, გასაგებია, მე პურსაც მოვიტან და ხო, კარგი, შენ ვარჯიში გაქვს, ხო? კარგი. ბაროში, კარგი. ჯამლეთ, როგორ ახარ? სპორტულად. გუნდი მოვიდა? ლუი, ბავშვებმა უნდა ივარჯიშ. კარგი, უნდა ივარიშონ, არის მზათარი დარბაზი ყველაფერი და მე ჩამოვალ და კარგი. ჯამლეთი ქართველი კომენტატორებიდან პირველია, რომელმაც საუკეთესო პროფესიონალი კალათბურთელებით დაკომპლექტებული აღმოსავლეთ და დასავლეთი კონფერენციების ტრადიციული მატჩიდან პირდაპირ რეპორტაჟი წაიყვანა იმედის არხს. გაბრაგობს და ჩვენებს თბილისი. ჩვენი მიკროფონები და კამერები თბილისის საზღვაო კომპლექსშია. დღეს ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი მატჩის მორიგი შეხვედრა საქართველოს ნაკრები მასპინძლობს საბერძნეთის ნაკრებს. მომესალმებით ვიპოს ტელემაყურებლებო, დღეს საქართველოს დიდი ხელბურთი ეწვია. ევროპის ჩემპიონატის მორიგ მატჩ შესარჩევ ქვეჯგუფში ჩაატარებს საქართველოს ნაკრები. ყურადღება, გაბრაგობს და ჩვენებს თბილისი. ჩვენი მიკროფონები და კამერები თბილისის სპორტის სასახლეშია, სადაც დასასრულს მოუხმობდა საქართველოს 2011-2012 წლების ეროვნული ჩემპიონატი ქალაქში, ანუ სუპერლიგის სეზონი.
საწუხარო ძლიერმა წვიმამ დედაქალაქში ისე უმძიმესი კვალი დატოვა. ამ დროისთვის დატოვებული არის ცენტრალური ქუჩების დიდი ნაწილი, ნალექმა პრობლემები თითქმის ყველა უბანში შექმნა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა არის თბილისის ესტაკადაზე, რომელიც მთლიანად წყლით არის დაფარული, ამიტომ გმირთა მოედანზე მისასვლელი ყველა საგზაო მონაკვეთი არის გადაკეტილი. ასევე უმძიმესი ვითარება არის ვერეს ხეობაში, დინარე ვერეს ადიდების გამო სტიქიის ზონაში რამდენიმე საცხოვრებელი სახლი მთლიანად დაიტბორა. შენ ალბათ ტელევიზიით ნახე თუ რა მოხდა აი ამ სწორი ვერის ხეობაში. დამიკავშირდნენ შენი კოლეგები, ჩემი მეგობრები, მთელი ქართველი ებრაელობის ნაწილი ყველა ქალაქიდან და რა თქმა უნდა გულის ტკივილი გამოთქვეს, მაგრამ ეხლა საჭიროა რომ ალბათ ყველა ერთად ფეხზე დადგეს, არა მარტო მორალურად, არა მარტო ფსიქოლოგიურად, ალბათ შეძლებს დაგვარად ფინანსურადაც და რა თქმა უნდა ეხლა შენი სახელი დავით ბაზოვის სახელი ერთს ნიშნავს, მიტომაც იგივე კონგრესი, კონგრესის ხელმძღვანელობა და ისე რიგითი ყველა ქართველი ებრაელი, მე მგონი, მიიღებს მონაწილეობას აი ამ საკითხის უფრო ადრე გადაწყვეტაში. დიახ. ერთი წუთით ისრაელს ვესაუბრები, დამელოდეთ რა, ისრაელს ვესაუბრები. კარგი დათო, მე მინდა წინასწარ მადლობა გითხრა. რა, ძალიან ცუდღეში ჩავარდა ქალაქი. კარგი, შენი საყვარელი ქალაქი. ჯამლეთ ხუხაშვილი, საქართველოს ებრაელთა მსოფლიო კონგრესის თანათავმჯდომარე. ქართულ ებრაული 26 საუკუნოვანი მეგობრობის სამთავრობო კომისიის თანათავმჯდომარე. მამაკაცთა შორის 2014 წლის ბრენდ პერსონა. ქალთა შორის ეს ტიტული ლეილა აბაშიძეს მიენიჭა. ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილი, ყველა საყვარელი და ძალიან პატივსაცემი პიროვნება დავაჯილდოვეთ ბრწყინვალების ორდენით. დიდი მადლობა Much more than this, I did it my way. Regrets, I've had a few. აღსანიშნავია, რომ უკვე 52 წელია ჯამლეთ ხუხაშვილი ტელევიზიის სპორტული კომენტატორია. ამასთან დაკავშირებით, გინესის წიგნის საორგანიზაციო კომიტეტის წარმომადგენლობამ განაცხადა, რომ სულ მალე ამ ხელა სტაჟის გამო მას შეიყვანდნენ გინესის რეკორდების წიგნში.
გამარჯვების შამი ჩება, გამარჯვება დინამო. სულ პატარა სიხარული, სულ პატარა სიყვარული, ზე ჩამოდის ციდანო. საქართველოს სადიდებლად, გამარჯვება, გამარჯვება დინამო, დინამო. დინამო, დინამო, დინამო. Vipzelet, vipnilet, vitecha. Vicevo, vicevo, vicevo. Gamakreba, vicevo. Vicevo, vicevo, vicevo. ჯამილ ხუხაშვილს და რადიოს გენერალურ დირექტორს ბატონ მიხეილ დარახჩევს. რადიო ჯაკოს საუკეთესო რესპონდენტი, საუკეთესო მსახიობი. ამავინ არის დამეხმარეთ? ახი! ავსამდე! ბრავო! Entertainment, sports, programs, music. Stay tuned to Radio Jaco. Kordulis salami quelas. Me minda didi madloba chemo jemal. Didi madloba gadaukhado ai am sagamos organizators an ideologs. Debuli sagamo. Ak me zivan ai genialur genialul satelevizio da uprosora televizis in samqanebtan. რომლებზეც ყველა გავიზარდეთ ხალხო, მართლა გავიზარდეთ რა. იყო რაღაც 10 სანტიმეტრი, 10 სანტიმეტრზე ჯერ რეკორდის ტელევიზორი და ვიკრიბებოდით ყველა იმ სახში მეზობლებთან, ვისაც ჰქონდა ეს ტელევიზორი. დღეს 54 სატელევიზიო არხია. მადლობა ვარსკვლავებო თქვენ, ლეგენდებო თქვენ, იმიტომ რომ თქვენ შექმნით ის საღამო, რომელიც არასდროს. Добрый день, в эфире новости на русском языке. У микрофона Ева Бабалашвили и спортивные новости. Грузинский дзюдоист Бек Хвиниашвили в весовой категории до 90 килограммов выиграл золотую медаль чемпионата мира среди юниоров, которые в эти дни проходили в Абу-Даби. Адри Хвиниашвили на Моего. Хвиниашвили выиграл у Николу Зашейра Задишвили, выступающего за Испанию. Юлоцов. Адри. Altius, Citius, Fortius. Zrierat, Magleda, Srapat.